მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ ჯეოზახიდი. მოკლედ მეგობრებო, დღეს აი ამ ვიდეოში ვაკეთებთ ძალიან მაგარ ჩელენჯს, სადაც მეგობრებო, ერთი კვირა სულ უნდა შევჭამოთ შაურმა. მოკლედ, ჩემი აზრით ძალიან მაგარი ექსპერიმენტი გამოგვივა. თან მეგობრებო, მინდა რომ გითხრათ, აი შაურმა ძალიან მომწონს, მგონი თქვენც მოგწონთ, ასე რომ დავიქით მეგობრებო, გამოიწერეთ ჩემი არხი და მეგობრებო, ჩართეთ ზარის ღილაკი, რო არ გამოტოვოთ არც ერთი ასე ტიპის ვიდეოები ჩემს არხზე. თუ აგროვდება ეს ვიდეო 5000 ლაიქზე, მეგობრებო, 5000 ლაიქზე თუ აგროვდება, ვაპირებ ასე ტიპის კონტენტი გადავიღო ისევ და ისევ. დამიწერეთ კომენტარებში შემდეგი კვირა მეგობრებო, შემდეგი ერთი კვირა აი სულ რა შევჭამო, ასე რომ დაწერეთ კომენტარებში, ეს შეიძლება იყოს ბურგერი, მოკლედ ძალიან ბევრი რამ რა. ყველაზე მეტი ლაიქი რომელიც ექნება, თუ აგროვდება ეს ვიდეო 5000 ლაიქზე ერთი კვირის განმავლობაში, მაგასაც გადავიღებ. იმედია მეგობრებო, ერთი კვირის მერეც ამას ვიტყვი, რომ შაურმა ძალიან მიყვარს. ხო და იმედია იგივე აზრზე დავრჩები რა და ვნახოთ რა გველოდება მეგობრებო წინ. ახლა მეგობრებო შევუკვეთავ ჩემს შაურმას და მოკლედ დავიწყოთ. ეს არის ჩვენი პირველი დღე. გეტყვით ახლავე რა რიცხვია 23 იანვარი და მოკლედ მეგო სადღაც 30-შიც დაბადების დღე მაქვს. ხო და მოკლედ სადღაც 30-ში დავდებ აი ამ ვიდეოს და წავედით. Let's go, დავრეკოთ ახლა. ალო გამარჯობა, მუშაობთ? კი. ესე იგი ერთი შაურმა მინდა. კაი, კაი, მადლობათ დიდი. ოპაც, გავთიშეთ მეგობრებო, ესე იგი, დაახლოებით 5 წუთში ან 10 წუთში მოვლენ რა, ძალიან ახლოს არიან ჩვენთან და მოკლედ დაგიბრუნდებით. მოკლედ მეგობრებო, როგორც ხედავთ, მოგვივიდა უკვე ჩვენი შაურმაც. ახლა იწყება მეგობრებო, იწყება, აუცილებლად დაალაიქეთ და ვნახოთ. ჯერჯერობით აი მაგრა მომწონს შაურმა და ვნახოთ ერთი კვირის მერე როგორ იქნება. ეს არის უკვე პირველი დღე რა. როგორც ხედავთ, შაურმა არის ძმაო, აი ასე უცბად მინდა რომ განახოთ. აი ასე, სილამაზე ძმაო, სილამაზე. ახლა რამე მოვიმარაგეთ და ეგრე მიყურეთ აუცილებლად. და მოკლედ დავიწყებ რა მე ნელ-ნელა უკვე. მოკლედ მეგობრებო, მოვრჩი, აი პირველი დღე იყო ძალიან მაგარი. ეხა მე უნდა გადავიღო ვიდეოები. მოკლედ, ასე რომ მეგობრებო, ეს იყო პირველი დღე და ვნახოთ მეორე დღეს როგორ იქნება. ასე რომ წავედი. მოკლედ მეგობრებო, ესე იგი დღე მეორე, საათი 2-ია და მოკლედ მეგობრებო, ახლა მეორე შაურმა უნდა შევკვეთო. ხო და მოკლედ მეგობრებო, ასეთ უცნაურ დიეტაზე ვარ, კაროჩე დღეში მარტო ვჭამ ერთ შაურმას და მეტი აღარაფერი რა და ეხა შევკვეთავ, ვნახოთ და მოკლედ მეგობრებო, აუცილებლად დაალაიქეთ და რავი, ჯერჯერობით ისევ მინდა შაურმა და ნახოთ მესამე, მეოთხე, მეექვსე, მეშვიდე დღეები როგორ იქნება. იმედია სულ იგივე აზრზე დავრჩები. ხო და მოკლედ მეგობრებო, აგიმირეკავენ კიდევაც. ხო და მოკლედ ახლა შევკვეთოთ რა. კი, კი, შაურმა მინდა, გესმით ხო? ხო, მითხარი. დაახლოებით რამდენ ხანში იქნება? ზახიდა, ხო? ხო, ზახიდა. მოკლედ მეგობრებო, უკვე დაჟე მიცნობია ვინა ვარ და პირდაპირ მოვაქვთ რა და ხო და მოკლედ დავილოდოთ რა. როგორც ხედავთ, მოგვივიდა უკვე კიდევაც, აი ასე, ჩვენი მეორე დღის მეორე შაურმა და მოკლედ მეგობრებო, ესე იგი ასეთი რაღაც მოვიმარაგე ენერგეტიკა. ხო და მოკლედ ესე იგი თუ გინდათ მეგობრებო, დავიწყოთ. ჯერჯერობით რავი ისეთი არაფერი, ჩვეულებრივად შევჭამ და მოკლედ დავიწყოთ ერთი სიტყვით. მოკლედ მეგობრებო, ესე იგი დავასრულეთ და მოკლედ ახლა ვაპირებ, მე და ბიჭები ვაპირებთ მეგობრებო, ესე იგი ვიდეოს გადაღებას და მოკლედ წავალ, გადავიღებ აუცილებლად და მოკლედ მეორე დღეც მაგარი იყო, მაგრამ ზედიზედ რაღაცნაირია რა და მოკლედ ჯერ წინ ხუთი დღე გვაქვს, არ ვიცი და მოკლედ მეგობრებო წავიდი, აბა let's go, დაგიბრუნდებით მესამე დღიდან მეგობრებო. მეგობრებო, ესე იგი შევუკეთეთ უკვე ჩვენი ერთი სიტყვით მეგობრებო შაურმაც, ახლა ველოდებით. თან ცოტა ხანში მე და ბიჭები ვაპირებთ გადავიღოთ ძალიან ბევრი ვიდეო მეგობრებო, ესე იგი შევიკრიბებით და გადავიღებთ მე და იუთუბერები ძალიან მაგარ ვიდეოებს, ასე რომ ზარის ღილაკი ჩართეთ, რომ მოგივიდეთ მეგობრებო notification-ები და მოკლედ დაველოდოთ და დაგიბრუნდებით კიდევაც მეგობრებო მე. მოგვივიდა უკვე შაურმაც. აი აქ როგორც ხედავთ, ცელოფანშია ძმაო. აი ასე რომ მოვიღებ ახლა და ნელ-ნელა დავიწყებ მეგობრებო. აუ რა დღეში ჩავარდა, პროსტა უყურეთ რა. რა დღეშია. მოკეთ წეღან არ ვიცი გაიგეთ თუ არა. ანუ წეღან დავურეკე რა, სადაც ვკეთავდი ეს ორი დღე, მაგრამ რეალურად არ იყო ტელეფონი მაგათი ჩართული და მოკეთ აი კლიენტი დაკარგეთ. აქედან გეუბნებით რომ კლიენტი დაკარგეთ. სხვაგან დავურეკე და ვნახოთ, შევუფასოთ მეგობრებო ეს როგორი იქნება ახლა რეალურად. არ ვიცი და აი ხა გავიგებთ რა რეალურად მეგობრებო როგორი იქნება აი ჩვენი აი ეს უმაგრესი, არა და ეს უფრო დიდია ძმაო. და მოკეთ კიდე კოკა-კოლაც შევუკეთე მეგობრებო აი ასე და დავიწყოთ რა ძმაო, დავიწყოთ ერთი სიტყვით მეგობრებო ჩვენ აი ახლა და მოკეთ let's go. აუ რამხელა დარჩა და ვერ ვჭამ პროსტა. რამხელა არის დარჩენილი პროსტა ვერ ვჭამ მეგობრებო, უკვე არ მიდის. მართლა ვიძახით და გემრიელია, თან ძალიან ბევრია ტოლა იმ რამხე ხუთლარიანია და რავი, თითქოს შვიდლარიანია, ისეთი მაგარია და ხო არ გადაუთ. ასე რომ გავაგრძელოთ. ვახ, მოკლედ მეგობრებო, ესე იგი მორჩი. აი პროსტა უკვე არ მინდა რა ჭამა, ძლივ შევჭამე მეგობრებო ესეც. ხო და მოკლედ დღეს დღე მესამე თუ ასე იყო. ასე ხართ ეხა დღე მეოთხე, დღე მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე როგორ იქნება. ხო და მოკლედ ხვალე ვაპირებ რომ გავაკეთო ჩემი შაურმა, ასე რომ დაალაიქეთ და ელოდეთ მეგობრებო მაგასაც და მოკლედ ახლა გადავინაცვლები, წავალ რაღაცებს გავამზადებ და ცოტა ხანში ბიჭებთან ერთად გადავიღებთ რამე ვიდეოებს და მაქედან დაგიბრუნდებით კიდევაც განახებთ ერთ ორ კადრს თუ იუთუბერები როგორ იღებენ ვიდეოს და მოკლედ რაღაცეები და წავიდეთ დაგიბრუნდებით მეგობრებო. მოკლედ მეგობრებო, ესე იგი ღამის უკვე 12-ის ნახევარია თითქმის და მოკლედ მე და ბიჭები შევიკრიბეთ აგ ძმაო ვიდეოს გადაღებისთვის. ოპა. რა შევითავა ბიჭები? ოპა. ველოდებით ახლა მოდის ჩართავ სერვერს. და სერვერი ჩართე. გადარჩენის ეპიზოდი უნდა გადავიღოთ მაინკრაფტში. სერვერი ჩაგვირთე. ხო და მოკლედ მეგობრებო, ახლა გადავიღებთ აუცილებლად ვაიმე. ხო დალაიქეთ. დალაიქეთ აუცილებლად აი ბიჭებიც 5000 ლაიქზე ავალთ ე თქვენი აზრით ასეთი კონტენტი. არა, მეტზე უნდა ავიდეს, მეტზე უნდა ავიდეს, ხახო აუცილებლად დაალაიქეთ, გამოიწერეთ აი ბიჭების არხიც და მოკლედ ახლა ხახო 10000 ლაიქზე თუ ავა, ზახი და ერთი კვირა არაფერს შეჭამს. რა მითხრა, აიცა? მარტო ლავაშს შეჭამს, მარტო ლავაშს შეჭამს ერთი კვირა. ლავას? ხო არა. ეხლა ლავაში მარტო რა. ბიჭო, ეხლა ხო შაურმას ჭამ და მერე ის ქენი. ყველა ცალ-ცალკე ქენი. მერე მარტო ლავაში, მერე მარტო ხორცი, მერე მარტო პამიდორი, მარტო კეჩუპი ჭამ. ძალიან კარგი. მოკლედ მეგობრებო, ესე იგი, ახლა მე და ბიჭები წავალთ, კაროჩე. და მოკლედ გადავიღებთ რა და დაგიბრუნდებით კიდევ და კიდევ, ასე რომ წავედით. მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ ჯეოზახიდი, ამ ვიდეოში იხილავთ მოკლედ მეგობრებო, ესე იგი, გადარჩენის ახალ ეპიზოდს იუთუბერებთან ერთად. მოკლედ მეგობრებო, ესე იგი მოვრჩით გადაღება ზუსტად 12, აი გადაცდა 5 წუთით, თქვენც როგორც ხედავთ, ეგ 5 წუთით, აი ასე, მე და ბიჭები აქ ვართ და ეხლა უნდა გადავიღოთ ეხლა ბიჭებთანაც რა და აბა ბიჭები, როგორი რეაქცია გაქვთ? დაღლილები ხართ? არა, რავი, ცოტა ოდნავ. ოდნავ? ოდნავ, მაგრამ ხოძე ვარ. მაგრამ ხოძე ვართ მეგობრებო, თქვენთვის აუცილებლად გადავიღებთ და მოკლედ განახებთ რა ედიტსაც როგორ ხდება ეს ყველაფერი და მოკლედ მაქედან კიდე დაგიბრუნდებით და წავალ ეხლა ბიჭებთანაც გადავიღებთ მეგობრებო მაგარ ვიდეოებს, ასე რომ დროებით. მოკლედ მეგობრებო, ახლა ღამის, კაროჩე 2 საათია და მოკლედ უნდა გავაკეთო მონტაჟი და მერე უნდა დავდო რა და დავიწყოთ თუ გინდათ მეგობრებო და დალაიქით აუცილებლად. Let's go. მოკლედ მეგობრებო, ესე იგი მორჩი რენდერი ყველაფერი, კაროჩე, როგორც ხედავთ, სადღაც 30 წუთიანი უმაგრესი ვიდეო გამოგვივიდა მეგობრებო, აი ასე მინდა რომ განახოთ, ეხლა რენდერზეა თქვენც როგორც ხედავთ მეგობრებო, აი ასე თქვენც როგორც ხედავთ და მოკლედ, კაროჩე, ეხლა ხვალე ვაპირებ, რომ გავაკეთო ჩემი შაურმა და მოკლედ ვიყიდი რაღაც რუღაცეებს და მოკლედ დაგიბრუნდებით შემდეგ დღიდან, ასე რომ let's go, წავედით. სალამ მეგობრებო ყველას კიდევ ერთხელ, მოკლედ მეგობრებო, უკვე დღე მეოთხე, კაროჩე დღეს ვაპირებ რომ გავაკეთო ჩემი შაურმა, ვნახოთ მეგობრებო, როგორ გამოგივა და მოკლედ რაღაც რუღაცები ვიყიდე აი ამისთვის და მოკლედ ახლა ნელ-ნელა ჩავუჯდები და მოკლედ გავაკეთებ მეგობრებო ჩემ შაურმას. ახლა გავიღვიძე, ღამეა მოკლედ მეგობრებო და კაროჩე ვნახოთ რა, როგორი გამოგივა, ყველაფერს გეტყვით, ყველაფერს განახებთ თუ როგორ ვაკეთებ და ვნახოთ საბოლოოდ როგორი იქნება მეგობრებო, აი ეს ყველაფერი. ოპა, ეგ არის მეგობრებო, ყველაფერი მზად არის, პროსტა არ ჩამოვარ, მაგრამ ეგ არაფერი მთავარი შაურმა გამიჩნდეს. ხო და მოკლედ ახლა მეგობრებო, აი როგორც ხედავთ, აი ასე ბებოს ლავაში გვაქვს, თქვენც როგორც ხედავთ, უფასო პიარი ძმაო, აი ასე როგორც ხედავთ, ბებოს ლავაში გვაქვს მეგობრებო დღეს. ამის უნდა გავაკეთო და მარტო კიტრი გვაქვს, ქეჩუპი, მაიონეზი მეგობრებო და ხორცი რა. დალში აი ეგ ხახვი, პომიდორი, ციცაკა ეგებს არ ვჭამ მეგობრებო მე შაურმაში რა. ეგენი ვაფშე ზოგადად არ მომწონს ხო და ნახოთ რა, წავიდა მეგობრებო. ავიღოთ აი ესენი. აი ასე, ოპა, ნახე რა ჯამზეა. შიგნით დაახლოებით არ ვიცი რამდენია, გეტყვით ეხლავე. აი, სადღაც 1-3 იქნება რა. აი ასე დავდოთ, კაროჩე, ნახეთ. ხანდახან ვაკეთებ ხოლმე ვენა შაურმებს მეგობრებო, ხო ხვდებით? და ვნახოთ დღეს როგორი გამოგვივა. აზზე არა ვარ მეგობრებო, აი ასე. თქვენც როგორც ხედავთ, მაგრა მიმდინარეობს ყველაფერი. აჰა, აი ასე, ხო? Let's go. კაი, დავიწყოთ მეგობრებო, თუ გინდათ, ნელ-ნელა უკვე. აქ გვაქვს ტოსტერი, არ ვიცი განახეთ თუ არა, აი აქ მეგობრებო, გვაქვს ტოსტერი, აქ კი მაქვს აი ასე, თქვენც როგორც ხედავთ, უმაგრესი ქათმის ხორცი, ხო და მოკლედ დავიწყოთ ნელ-ნელა მეგობრებო ჩვენ. პირველ რიგში, როგორც ვაკეთებ ხოლმე ჯერ პირველ რიგში მეგობრებო მაიონეზი, აი ასე. აუ, ძალიან ცოტა დარჩა, ყურღა დაუ. მეყოფა, წესით რიგით მეყოფა. ასე რომ დავაი, let's go. თუ მობეწონება ხვალე კიდე გავაკეთებ. კაროჩე და კიდე ასე ჩემით გავაკეთებ რა. დავაი, let's go. აუ, ხო არ გადაუ, ძმაო. დავაი. ძალიან მაგარი იქნება მეგობრებო, წესით და რიგით, აი ასე. წავიდა ეხა ხო არ ღადაობთ. იმენა, ზახიდის შაურმა. წავიდა აი ასე. კიდე ერთით კიდე მინდა მაიონეზი ძალიან მიყვარს. ხო და მოკლედ, აი ასე დავდოთ მაიონეზიც. მაგრამ შაურმის ჭამა არ მინდა, საქმე მაგაშია მეგობრებო, 4 დღე ზედიზედ რა ვიცი. უკვე არ მინდა რა, მაგრამ ნახოთ, ჩელენჯი ჩელენჯია. ვაიმე ჯანდაბას რა გავაკეთე ხო არ ღადაობ, მაინც ხელებს დავიბანებ. ეგ არის easy. მოკლედ ახლა რას ვაკეთებთ? კიტრი გვინდა პირველ რიგში მეგობრებო, ჩვენ კიტრი გვინდა. და მოკლედ ახლა მოვედით, დრო დადგა ქეჩუპის უკვე მეგობრებო. აი ასე თქვენც როგორც ხედავთ და მოკლედ let's go. აი ასე წავიდა. ოპაც, ოპაც, ნახეთ რა ხოძეა, პროსტა ახლა მინდა უკვე ჭამა. თან მინდა, თან არ მინდა, უკვე 4 დღეა რომ ვჭამ. აი ასე წესით და რიგით მეყოფა, ხო? დამიწერეთ აბა კომენტარებში როგორია მეგობრებო. აი ეგ კიტრი, კაროჩე, უფრო სწორედ ხახვი, პომიდორი და ეგეთი წიწაკა. ეგეთები არ არის ჩემ შაურმაში, ზოგადად არ მომწონს ეგეთი რამ. ხო და მოკლედ დამიწერეთ, რამდენ ქულას დაწერდით აი ამ შაურმას. ახლა ვიგანახებთ კიდე ახლოდან უფრო. ხო და მოკლედ ეგ არის რა. აი ასე გამოიყურება მეგობრებო ჯერჯერობით რა, ეხა ცოტა ხანში კიდე რაღაცნაირად მივხედავ. ხო და რავი როგორია აბა შემი ფასეთ ჯერჯერობით. ეს არ ვიცი, მაგრამ მოკლედ კარგი. ქულა დამიწერეთ კომენტარებში და ახლა ბოლო რაღაც დარჩა მაგასაც გავაკეთებ და ეგ არის. ეგ არის ძმაო ჩვენი შაურმაც. ეხა მე როგორც ვუყურე, ჯერ პირველ რიგში აი ასე წავიდა, ნახე პირდაპირ დავამუღამე. მერე ერთი, აი ასე. უი უი უი. აუ ეგრე ძალიან დიდი გამოვა. ერთი, ორი, ოპა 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 ვამუღამებ. კარგი ძმაო, აი ასე. ამ მგონი რაღაც ცუდად დაიშალა, აი წუთი. აი ეს ასე გავაფართოვოთ უფრო. აჰა. აუ სერიოზულად შაურმა გავაკეთე. აჰა, ეგ არის მეგობრებო, როგორც ხედავთ, ჩვენი შაურმა. თქვენც როგორც ხედავთ, უკვე მზად არის, აი ასე. ძალიან მაგრად. ეხა კაროჩე, აი აქეთ დავდებ და ეგ არის რა. მეგობრებო, ბოლო აი ეს დარჩა უკვე. აი ასე აქ ჩავდოთ აი ესეც და დაახლოებით ერთი 10 წუთში, ან 15 წუთში მზად იქნება რა. დაალექით აუცილებლად, let's go, წავედი. მოკლედ მეგობრებო, წესით დარიგ უკვე მორჩა. 10 წუთის მერე, აი ასე, ხო არ გადობ რა მხეცია. აი მოკლედ მეგობრებო, მომაქვს აი ასე. თქვენც როგორც ხედავთ, უკვე მზად არის ჩვენი უმაგრესი შაურმა მეგობრებო, როგორც ხედავთ, ძალიან მაგრად. ხო და მოკლედ დავდოთ აი ეს ასე. შევჭამოთ, ვნახოთ, შევფასოთ მეგობრებო, როგორია ყველაფერი. ხო და მოკლედ, let's go. და მოკლედ კიდევ ერთხელ განახებთ აი ასე. ჩვენი უმაგრესი შაურმა მეგობრებო, მზად არის. ხო და მოკლედ დავიწყოთ რა, ერთ სიტყვით ვნახოთ როგორია. ჯობია თუ არა აი შეკვეთების შაურმას და ვნახოთ რა. Let's go, დავაი დავიწყოთ მეგობრებო ჩვენ. მორჩა, დავასრულეთ ძლივს მეოთხე დღეც, ხო და მოკლედ ეხა მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე, სამი დღე დამრჩა მეგობრებო ერთ სიტყვით და ვნახოთ. იმედია გაუძლებთ, იმიტომ რომ სულ აი რა ვიცი რა. მარტო შაურმა არ არის ცხოვრება, ეგ გავიგე ერთადერთი. ხო და მოკლედ წავედი და მოკლედ დაგიბრუნდებით მეხუთე დღიდან უკვე მეგობრებო მე. Let's go. დღე მეხუთე, მოკლედ მეგობრებო, მოვიმარაგე ჩემი შაურმა, თქვენც როგორც ხედავთ, მოვიმარაგე აი ასეთი სასმელი, ხო ფანტა მეგობრებო, მოვიმარაგე აი ასე. ხო და მოკლედ ჭამა ვაფშე არ მინდა მართლა ვიძახი მეგობრებო, დღე მეხუთე არის. აი რაღაცნაირი გემო მაქვს რა, პირში ხო ხვდებით მეგობრებო, მაიონეზის გემო მაქვს იმენა, რასაც ქვია. ხო და მოკლედ დავიწყოთ და მოკლედ ჯერ ორი დღე მაქვს ღმერთო ვაიმე. ასე რომ დავიწყოთ მეგობრებო, ჩვენ თუ გინდათ ნელ-ნელა. Let's go, დავაი დავიწყოთ მეგობრებო ჩვენი შაურმის ჭამა. მოკლედ მეგობრებო, მოვრჩი როგორც ხედავთ და მოკლედ რავი ხვალე ან ზეგი უკვე ნაღდად ვერ შევჭამ და მოკლედ ნახოთ რა შემდეგი დღეებიც და ეს იყო მეხუთე დღე და წავიდეთ უკვე მეექვსე დღეზე მეგობრებო, let's go, წავედით. მოკლედ მეგობრებო, ესე იგი დღე მეექვსე, ერთი დღე დაგვრჩა და მოკლედ შაურმის ჭამა, აი მართლა ვიძახი, ვაფშე არ მინდა რა. ხო და ეხლა ჩელენჯის პონტში უნდა გავაკეთოთ მეგობრებო, ჩელენჯი ჩელენჯია. ხო და მოკლედ აუცილებლად დაალაიქეთ, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, გამოიწერეთ არხი. ხო და როგორც ხედავთ, აი ასე შაურმა მოვიმარაგე, არანაირი სასმელი მეგობრებო, სასმელის გარეშე ჩვენი შაურმა მოვიმარაგე აი ასე თქვენც როგორც ხედავთ. ხო და ნახოთ რა, რამენაირად შევჭამ მეგობრებო დღესაც და მარტო ერთი დღე დაგვრჩა მეგობრებო, ხვალე 30 იანვარი. ხო და მოკლედ ნახოთ რა, დავიწყოთ მეგობრებო. მოვრჩი, აი ჭამისას ვიჭედები რა, ვერ ვჭამ მეგობრებო, აი როგორც პირველივე დღეს ვერ შევჭამი, აი ეგრეა, ვერ ვჭამ რა. ხო და მოკლედ სახლში არავინ არ გაიმეოროთ, მართლა ცუდი რაღაცა არის მეგობრებო. ხო და მოკლედ თუ გინდათ გადავიდეთ უკვე საბოლოო დღეზე. დავიღალე მეც და რავი, იმედია შევძლებ, ერთი დღე დარჩა. ხო და მოკლედ წავედი, აბა ჰე, დროებით შემდეგ დღიდან მეგობრებო უკვე. მოკლედ მეგობრებო, დღე მეშვიდე, ანუ ერთი კვირა მეგობრებო ზუსტად. ახლა მოვიმარაგე ისევ და ისევ ჩემი შაურმა, თქვენც როგორც ხედავთ, ხო და უნდა შევჭამოთ და ჩელენჯსაც ვასრულებ. მართლა ვიძახი, არავინ არ გაიმეოროთ, აი ასეთი რამ, მართლა ძალიან ცუდი ჩელენჯია. ხო და მოკლედ მომენატრა, აი საჭმელები ერთ სიტყვით რა მეგობრებო და დავიწყოთ თუ გინდათ ახლა ჩვენ და let's go. ეგ არის. მოკლედ მეგობრებო, მომენატრა, ხვალიდან უკვე შევჭამ კიდე რაც მინდა მეგობრებო, შაურმის გარდა მგონი ერთი თვე შაურმას ვაფშე აღარ შევჭამ. ხო და მოკლედ მეგობრებო, დასაწყისში როგორც გითხრათ, დღეს არის 30 იანვარი. ხო და მოკლედ დღეს არის ჩემი დაბადების დღე. მადლობა ყველას ვინც მომილოცა მეგობრებო კომენტარებში, ჯიგრები ხართ. ხო და მოკლედ ასეთი რაღაც მოვიმარაგე. დიახ. მადლობა ყველას ვინც კიდევ ერთხელ მომილოცა მეგობრებო. აუცილებლად დამაფოლოვეთ Instagram-იდან, აი აქეთ როგორც ხედავთ, დამაფოლოვეთ მეგობრებო. ხო და მოკლედ, ეხა გარტყმაში არა ვარ, საერთოდ უნდა შევაბრუნო ეს და აი ასე წესით და რიგით ყველაფერი უნდა გამოჩნდეს მეგობრებო. და მოკლედ ჯიგრები ხართ ვინც მომილოცეთ და ერთი საჩუქარი მინდა თქვენგან, მოკლედ აუცილებლად ყველამ დაალაიქეთ, არხი ვისაც არა გაქვთ გამოწერილი, გამოიწერეთ და მოკლედ მეგობრებო, ეს ჩემთვის ძალიან დიდი მიღწევა იქნება, ასე რომ მადლობათ ყველას წინასწარ თუ გააკეთეთ აი ეს, ხო და მოკლედ 1 2 და არასწორად ვაკეთებ. ოპა! ძლივს იმენა, მოკლედ მეგობრებო, ჯიგრები ხართ ყველა, სახლი, მგონი გავანადგურე. ასე რომ აუცილებლად დაალაიქეთ, გვერდ ჩემი სხვადასხვა ვიდეოები, ნახეთ არხი გამოიწერეთ და მოკლედ მეგობრებო, გემშვიდობებით, კარგად იყავით ნახვამდის დროებით და მოკლედ ერთი თვე აღარ შევჭამ შაურმას და წავედი აბა ნახვამდის კარგად დროებით მეგობრებო.